30-მდე შენიშნვით აჭარის უმაღლეს მასაბჭომ 2017 წლის აჭარის რესპუბლიკური ბიუჯეტის პროექტის განხილვა დღეს დაასრულა. რეგიონის მთავარი ფინანსური დოკუმენტი შენიშნებით ხვალ აჭარის მთავრობას დაუბრუნდება. შესწორებების შესატანად მთავრობას ორკვირიანი ვადა აქვს საფინანსო დოკუმენტი ახალი მოწვევის უმაღლეს მასაბჭომ უნდა დაამტკიცოს. რა შენიშნები აქვთ დეპუტატებს? ბიუჯეტის პროექტის განხილვას ლანა ძაძამია ესწრებოდა. ჭვანა გუმარდულის გზის რეკონსტრუქცია ჩაისვას და ჭახათი ცხემლარას გზის რეკონსტრუქცია ჩაისვას. უსკოს რაში ჭირდება კიდე თანამშრომლების დამატება, მეთქი 4 წელი საქმე არაფერი არა აქვს. 2017 წლის რესპუბლიკური ბიუჯეტის პროექტთან დაკავშირებით აჭარის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარის რანგში აფთანდილ ბერიძემ შენიშვნები უკანასკნელად დააფიქსირა. დეპუტატებს დღეს ყველაზე მეტი პრეტენზია სარეზერვო ფონდის მოცულობის 1.500.000 ლარამდე შემცირებასთან დაკავშირებით ჰქონდათ. ყველა პროგნოზი დასაზღვრებიან ძალიან დიდი ნალექი იქნება. რამდენადაც ვიცი, ამას მე გაზაფხულზე მოყვება სერიოზული ეროზიული პრობლემები და შეიძლება დავკიდოთ. ამიტომ ფიქრობ მეთქი, რომ წინასა გავითვალისწინოთ და სარეზერვო ფონდის ხრივ მატება გავაკეთოთ. ეს არის ის აუცილებელი რეზერვი, რომელიც გამოყენებული უნდა იქნას გავთვალისწინებელი ხარჯების კუთხით და მე ფიქრობ 1.5 მილიონი ლარი აბსოლუტურად საკმარისი არის. სოფლის სკოლების რეაბილიტაცია, წლების განმავლობაში გაჭიანურებული სტადიონის პროექტის განხორციელების შანსები. ეს ის კითხვებია, რომლებზეც პასუხები ჯერ კიდევ მოქმედმა დეპუტატებმა მინისტრისგან მოითხოვეს. სტადიონთან დაკავშირებით აი ახალ ბიუჯეტში შეფასება, რომელიც შექმნილი არის, რა ხდება? ამ ეტაპზე მიმდინარეობს სამხარაულის ექსპერტიზის მიერ პროექტის გადაფასება და შეფასება და მის დასრულებას ველოდებით დაახლოებით თვის ბოლოს. როგორც კი დასრულდება ეს შეფასება, ჩვენ უკვე მზად ვართ იმისთვის, რომ გამოაცხადოთ შესაბამის შეხედვა. სხდომას ესწრებოდნენ, თუმცა უფლებამოსილების აღიარებამდე დეპუტატთა სავარძლების მორგებაზე უარი განაცხადეს ქართული ოცნების არჩეულმა კანდიდატებმა. კითხვებისგან მინისტრთა კაბინეტი არც მათ დაზოგეს. ადრე გაზაფხულიდან უკვე დავიწყოთ სხვადასხვა კულტურული პროგრამების განხორციელება. კარგი იქნება თუ დავამატებთ მეექვსე სკოლის სეზონში ახალი დაახლოებით იქ დათვლილი გვაქვს ჩვენ შესაძლებელია 800 მოსწავლემდე კორპუსი აშენდეს ამ კორპუსის მშენებლობის საპროექტო სახელმწიფო დოკუმენტაციის შეწყვეტის ასე ვთქვათ პუნქტს დავამატებთ. ეშმაკურად მიუს გაა რა ჩვენ ვიფიქრია ის განაცხადა ეს ბუნებრივია. მან ის რაც მოდიფიკაციას ახლა ეს რასაკურველია სწორია და ეს გაკეთდება აგრარი თქვენთან წარმოგვილი 2017 წლის სკოლების ინფრასტრუქტურის პროექტი, რომელშიც არის მშენებლობა, სადაც არის რეაბილიტაცია და სადაც არის ეზოების მოწყობა. სასადბურე პროგრამების მოცულობის ზრდა აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატობის კანდიდატები ბიუჯეტში აღნიშნულისთვის თანხების გათვალისწინებასაც ითხოვენ. ერთ-ერთი ყველაზე კარგი გამოსავალი სოფსონოს ფაზის დაყენების სასადბურე მეურნეობები ხელოჩერტო ქობლის მუნიციპალიტეტებში. ეს სასადბურე მეურნეობები ზოგადად ძალიან ძვირი პროექტი არის, ამიტომ ერთდროულად დიდი ფართობის მოცვა ძალიან გაუჭირდება ბიუჯეტს. აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრი სარეზერვო ფონდში მეტი თანხის გათვალისწინების საჭიროებას ამ ეტაპზე ვერ ხედავს. შევამციროთ ადმინისტრაციული ხარჯები. ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ გამოთავისუფლებული თანხები დაახლოებით 21 მილიონი ლარი მიმართა სხვადასხვა პროექტებზე და ინფრასტრუქტურულ ღონისძიებებს. ბიუჯეტის განხილვას არ ესწრებოდა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის არც ერთი წევრი. ისინი ფიქრობენ, რომ ბიუჯეტის პროექტი უნდა დაბრუნდეს, რადგან მასში არ არის ასახული მოსახლეობის საჭიროებები. 2017 წლის ბიუჯეტი პროექტის თანახმად 6 მილიონით იზრდება და 228 მილიონ ლარს შეადგენს. აქედან 63 მილიონი ლარი მუნიციპალურ ტრანსფერებზე გადანაწილდება. საფინანსო დოკუმენტის თანახმად წელს თითქმის 3 მილიონით მცირდება ადმინისტრაციული ხარჯები.